გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია და დავბრუნდით unboxing-ის ფორმატში, როგორც იქნა. ფორმატი ოდნავ შევიცვალეთ, მაგრამ ისევ აქ ვართ, არსად არ წავსულვართ. შესაბამისად, დღეს გვყავს ესეთი სტუმარი unboxing-ის ამბავში, kafago.com-მა, ესეთმა საიტმა გამოგვიგზავნა საჩუქარი, რომელშიც არის ყველასათვის ცნობილი old school game gadget-ი. Old school და game gadget-ი ერთმანეთთან თითქოს არ არის კავშირში, მაგრამ არის რომ არ ვიცი ხა რამდენი წლისები ხართ ვინც უყურებთ, იმიტომ რომ ყველა ასაკის ადამიანი შეიძლება უყურებდეს ამ ვიდეოს, თუმცა ჩემთვის ეს ყველაფერი ძალიან ახლოს არის. მოკლედ ნახოთ ერთად და შევაფასოთ რა გამოგვიგზავნა Kafago, ესეთ გავხსნათ და ყველაზე საინტერესოს დავაანონსებ რამდენიმე წამში რა მოხდება. ესე იგი ესეც ორი პაკეტი რაც მივიღეთ და სანამ გავხსნი, მანამ მინდა რომ თქვა, მაშინ მოდი პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. მინდა ეს ყველაფერი გავათამაშო და გადმოგცეთ თქვენ. მოკლედ წესები ძალიან მარტივია. 22 მაისს საღამოთი დღის მეორე ნახევარში ჩემს ინსტაგრამ სტორებში რენდომაიზერით გამოვავლენ გამარჯვებულებს, ორ გამარჯვებულს და რა ვიცი, სტორებში შეგიძლიათ ნახოთ, ვისაც არ აქვს ჩემი ინსტაგრამი დაფოლოვებული, შეგიძლიათ დაფოლოვდეთ, ესეც ჩემი ინსტაგრამი და საღამოთი ზუსტად დროს ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩავატაროთ გათამაშება და სიამოვნებით გადმოგცემთ ამ გაჯეტებს თქვენ. ეხლა კი მოდი გავხსნათ ეს გაჯეტები და ვნახოთ რა არის შიგნით და რა შეუძლია საერთოდ, იმიტომ რომ ზოგისთვის შეიძლება უბრალოდ ძალიან მაგარი რელიკვია იყოს, ზოგისთვის კი, რავი, მე მაგალითად სიამოვნებით ვათამაშებდი ჩემს შვილს, რომელიც ჯერ ძალიან პატარაა, რომ გაიზრდება ესეთი იმით და ვეტყოდი რომ აი მამა, მე ამით ვერთობოდი ბავშვობაში, კი დამცინებს ალბათ, მაგრამ მაინც. რომლით დავიწყოთ? მოდი ამით დავიწყოთ. ზომით გადავწყვიტოთ უბრალოდ. ესე იგი მოკლედ ესეთი გაჯეტი, თუ ამას შეიძლება გაჯეტი ეწოდოს, თავისი მენუალი, დასაკიდი, ჩანთა, დამტენი, USB და დაჟე ხوار ღადაო, გადამყვანი ტელევიზორზე. წილპანები ხო თუ რა ერქვა მას? That's all. ეს შეიძლება თქვენი გახდეს თავისუფლად. რაც შეეხება თვითონ გაჯეტს, ხა ბევრს ვერ ვილაპარაკებ ამ თემაზე, მაგრამ შემიძლია ჩავრთო. მაისს ავირჩიოთ ინგლისური start, ჩვეულებრივი სტანდარტული მენიუ აქვს, სტარტი, ისრები, მიმართულებები, ჯოისტიკის და ასე შემდეგ. აი, ხო. და ხო არ გადაო. იცით რამდენი თამაში წერია? 400. ეს რა მაღალი ხმა არის. აი ეს ხმის შესაწევი აქვს, ინდიკატორი, დამტენი პორტი, გასათიში და ყურსასმენის პორტიც აქვს. თან. თავისი ელემენტი მოყვება, rechargeable battery. და შეგვიძლია ავირჩიოთ თამაშები 400 თამაშიდან ერთ-ერთი და აბა გამოიცანით რომელ თამაშს ავირჩევ. რა თქმა უნდა, Super Mario, ხალხო. მე ზობელთან დავდიოდი ხოლმე Super Mario-ს ათამაშებ და არ მათამაშებდა ხოლმე და ვიგრუზებოდი ხოლმე სულ, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში ერთ-ერთი მაგარი ექსპერიენსი იყო. აი ზუსტად Mario-ს, ანუ ჩვეულებრივი Super Mario-ა იმენა ორიგინალში, აი პირველში ეგრევე სოკოს რო აგდებდა, რო დიდდებოდი და რომ მოდის და თუ წინა მოარტყამდი, რომ ესე ვთქვათ გარბოდა. მოკლედ, ფერები კარგი, ფერების გარჩევადობა გადასარევი, ისა რა ქვია, LCD მონიტორი კი არა და დამაპატარავა. მოკლედ, სტანდარტული Mario-ს თამაში შეგიძლია და Mario-ს გარდა გამოვიდეთ კიდე ბევრი რამის. ენებიც კარგია რომ ინგლისურიც აქვს, იმიტომ რომ ჩინურით ნამდვილად ვერ ვითამაშებდით. აუ რავი, 400-მდე თამაშია, ხალხო, ხო არ გადააობთ. მოკლედ, ესეც პირველი გაჯეტი, მადლობა Kafago-ს. იმისთვის რომ მაქვს საშუალება რომ თქვენ გადმოგცეთ ესეთი რაღაცა და შეიძლება დიდი ხანი არა, მაგრამ კურინძების თამაში. მაგრამ გაერთობით ცოტა ხანი და მინიმუმ როცა მოგინდებათ ბავშვობას გავიხსენებთ ხოლმე რა. ან უკვე ჯერ თუ ბავშვი ხართ, ბავშვობას დაიმახსოვრებთ. კურინძების ჭუბია შეუძლებელი. ოკეი, ეს ერთი და მოდი უცებზე გადავიდეთ მეორეზე. ამას უცებ ჩავდებ. რაც შეეხება მეორე გაჯეტს, ეჭვი მაქვს იგივე სტილშია. აჰა, ცოტა სხვანაირი ვიზუალით. მაგრამ ეს უფრო ისეთი ჯოისტიკის ვიწია და ასე შემდეგ. შესაბამისად სტანდარტულად აქაც პატარა მენუალი, რომელიც საინტერესოა ისე რა წერია და იგივენაირი წულპანები, USB პორტი და ჩასადები. შესაბამისად ყურსასმენის პორტი, დამტენი პორტი, ბატარეა ისე rechargeable. მოდი პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ და ვნახოთ ამისი თამაშები თუ განსხვავდება რამით. ინგლისური ენა აქაც გვაქვს, უფრო მეტი ღილაკი გვაქვს და აქაც გვაქვს 358 თამაში Double Dragon 2.
ანუ ის არის რა. Old school-ია და რაღაცა თავისი სტილი აქვს რა. რა თქმა უნდა, ეხა ვერ შეედრება PlayStation-ს, მაგრამ ხანდახან მოწყენილობის დროს გაერთობი ხოლმე ადამიანი. ესეც ფერადი ეკრანის გარჩევადობით, ხმა აქვს, უკვე დასაფასებელია. ხმის აწევა-ჩაწევის ინდიკატორი და რა ვიცი, მეორე გამარჯვებულს საჩუქრად, აი ესეთი გაჯეტი. რავი, გისურვებ წარმატებას, არ დაგავიწყდეთ რომ ინსტაგრამზე ნახოთ სთორები, იმიტომ რომ ვინ გამოვლინდება გამარჯვებული არ ვიცი ნამდვილად და რომ გამოვლინდება თუ არ შემეხმიანა ინსტაგრამზე და არ მომწერა რომ თვითონ არის გამარჯვებული, რომელსაც მე რომოვა გადავამოწევთ, რა თქმა უნდა, ვერ მიიღებს ამ საჩუქრას და თავიდან მოუწევს ამ საჩუქრას გათამაშება. შესაბამისად, გელოდებით ყველას კომენტარებში და მე ინსტაგრამზე. დიდი მადლობა თქვენ იმისთვის რომ უყურეთ ვიდეოს, დიდი მადლობა ქაფაგოს, დროებით მომავალ შეხვედრამდე. წავიდეთ.